ისტორიიდან გამქრალი ქალების მათი როლის და მიღწევები საზოგადოებაში დაბრუნება ქართველი ქალების ღვაწლი და მათი მდიდარი ბიოგრაფიები გაიხსენეს დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. მწერალმა თამთა მელაშვილმა, ეკატერინე გაბაშვილზე, ნინო ტყეშელაშვილსა და ლიდია მეგრელიძეზე ისაუბრა. მისი მიზანია საზოგადოებას კვლავ შეახსონ ისეთი აქტიური ქალები, რომლებიც ისტორიაში ღირსეულ კვალს ტოვებენ ქალთა ისტორიის თვის აღნიშვნის ფარგლებში. საჯარო ლექციებს ახალგაზრდა მწერალი საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მართავს. მარტი როგორც ქალთა ისტორიის თვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ყოველწლიურად აღინიშნება. არის ქალთა ისტორიის თვემ, ესე აღინიშნება დასავლეთში და წელს გადაწყვეტეს, რომ საქართველოშიც აღინიშნა ეს თვე. 100 წლის წინ, იგივე თქვა, პოლიტიკური ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა, არ ვიცი, ბევრი სხვა საკითხი კიდე, რომელზეც ჩვენი ფემინისტი ქალი წინაპრები საუბრობდნენ და მუშაობდნენ მე-20 საუკუნის დასაწყისიდან უბრალოდ 100 წლის წინ. ანუ შეხვედრა ესე უკვე დავინახეთ, რომ 19 საუკუნის ბოლოდან 20 საუკუნის დასაწყისიდან ქალები გაცილებით მეტად აქტიურები არიან თუნდაც პოლიტიკური მიმართულებით, ვიდრე მანამდე იყვნენ. ჩვენ საერთოდ არაფერი არ ვიცით პრაქტიკულად იმ ქალების შესახებ, რომლებმაც შეცვალეს საქართველოში ქართველი ქალების თვალსაჩინო. ძალიან კარგი იქნება თუ კი მომავალში გავითვალისწინებთ თუნდაც განათლების სამინისტრო იმას, რომ ასეთი ქალების შესახებ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია იქნება შეტანილი შესაბამის სახელმძღვანელოებში, განსაკუთრებით ისტორიის სახელმძღვანელოში, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ისტორია.